არის არ ხომა. რაც იწვევს ამ დაბალ მოტივაციას და რაც იწვევს არ შეყოფილი სპორტული გაკეთების ჩატარება სკოლებში და ეს სამოქალაქო განათლებისა და პედაგოგთა გადამზადების პროგრამის ფარგლებში კახეთის სხვადასხვა საჯარო სკოლებმა საკუთარი ნამუშევრების პრეზენტაცია მოაწყეს. სწავლებმა ჯერ პროექტებზე ინდივიდუალურად იმუშავეს, მოგვიანებით კი საკუთარი პროექტები პედაგოგებს კახეთის მუნიციპალიტეტების არასამთავრობო და ბიზნეს სექტორების წარმომადგენლებს გააცნეს. ვარ აქტიური მოქალაქე და მსიამოვნებს რაღაც პროექტებში ჩართულობა და მონაწილეობა და ერთ-ერთი ხელშემწყობი ფაქტორი ეს არის სამოქალაქო კლუბი და ზუსტად ამიტომ მონაწილეობ მე ამ პროექტში. თან მომავალში ესეთი საქმიანობა შეიძლება, ანუ ეს არის ჩვენი პირველი სამსახური და რაღაც გარკვეული ფესები და ნაბიჯები გვაქვს მომავლისაკენ. ბევრი რამის შანსი მოგცა ამ პროექტმა. გვაქვს შესაძლებლობა იმისა, რომ ავიმაღლოთ ჩვენი ცნობიერება სამოქალაქო განათლების თვალსაზრისით. ხოლო რაც შეეხება დღევანდელ ფორუმს, გავადე ფორუმზე ჩვენ საგარეჯოს რაიონის მოსწავლეებს შეგვხვდა თემა გართობა და რეკრეაცია. ადგილობრივ ხელისუფლებასთან, არასამთავრობოებთან და ესე ყველა იმ ორგანიზაციასა, რომელიც რაიონში არსებობს, რისი მოთხოვნა შეუძლიათ და რისი გაკეთება შეუძლიათ. ეს უფრო ანუ თანამშრომლობას მიეჩვენებენ და უფრო აქტიურები და უფრო კომუნიკაბელურები გახდებიან, რა თქმა უნდა. ესედაც სკოლებს და მეგობრებას უწყობს ალიახას. სამოქალაქო განათლებისა და პედაგოგთა გადამზადების სამწლიანი პროგრამა საქართველოსა და ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს ერთობლივ ინიციატივას წარმოადგენს. პროგრამის მთავარი მიზანია გაუმჯობესდეს სამოქალაქო განათლების სასკოლო პროგრამის ხარისხი, დაეხმაროს ახალგაზრდებს ცოდნის გაღრმავებაში, დამოუკიდებლობისა და ქცევის შეცვლაში. კახეთის რეგიონში ჩვენ მუშაობთ დაახლოებით 50 სკოლასთან, პარტნიორ სკოლასთან, სადაც დაარსებულია სასკოლო სამოქალაქო კლუბები, რომლებიც ახორციელებენ აქტიურად სხვადასხვა სამოქალაქო აქტივობებს, ჩართული არიან პროგრამის მიმდინარეობაში და იზრდებიან აქტიურ მოქალაქეებად. თელავში შეიმუშავებს ერთ საერთო ღონისძიებას, რომელიც არის სამოქალაქო აქტივობა, მთავრობასთან თანამშრომლობას და სხვადასხვა ორგანიზაციებთან თანამშრომლობას ითვალისწინებს. ანალოგიურად თემის მიხედვით ყველა რაიონს აქვს თავისი თემა და აკეთებენ პრეზენტაციებს. პრეზენტაციები კეთდება რაიონის წარმომადგენლებთან. აქ ჯგუფში შედიან მთავრობის წარმომადგენლები, არასამთავრობო ორგანიზაციები, მედია საშუალებები. პროექტი საქართველოში 2011 წლიდან ხორციელდება და 2014 წლამდე გაგრძელდება.